არ ვიცი, ამერიკაში რა ხდება, მაგრამ აქ განათლების სისტემა მოძველებულია. ის მთელ მსოფლიოშია მოძველებული. ინტერნეტმა დააძველა, რადგან ინფორმაცია ყოველთვის ხელმისაწვდომი გახდა. განათლების სისტემა კი ინფორმაციის დამახსოვრებაზე აგებული. რატომ უნდა ვიცოდე ანგარიში, როდესაც კალკულატორი მაქვს iPhone-ში და ის გააკეთებს ნებისმიერ გამოთვლას? მე არაფრის ცოდნა აღარ მჭირდება. შემიძლია უბრალოდ ვკითხო Siri-ს ან Alexa-ს, რომელიც ორ წამში ნებისმიერ საჭირო ინფორმაციას მომაწვდიან, ხვდებით? ვიღას აინტერესებს პერიოდულობის სისტემა. განათლების სისტემა გლობალურად წარმოუდგენლად მოძველებულია, რადგან ის ორიენტირებულია ინფორმაციის დამახსოვრებაზე სამყაროში, სადაც ამ უკანასკნელის მოპოვება ძალიან მარტივად არის შესაძლებელი, თანაც უფასოდ. ანუ სისტემა ჩაძირულია. როგორ შეიძლება ამის გამოსწორება? ერთმნიშვნელოვნად მშობლების პასუხისმგებლობით. ისინი არ უნდა გაებან თვითკმაყოფილების მახეში, როცა შვილებს საუკეთესო უნივერსიტეტებში გაუშვებენ. ჩვენ არ გჭირდება ველოსიპედის გამოგონება. მშობლებმა მხოლოდ საკუთარი ბავშვების ბედნიერებაზე უნდა იზრუნონ. ჩვენ ყველა რეალურად რომ იყოთ დაინტერესებული ჩვენი შვილების ბედნიერებით, საკითხი თავისთავად მოგვარდებოდა. საუბედუროდ, ჩვენ იმაზე უფრო ვღელავთ, თუ როგორ წარმოჩინდება სხვების თვალში ჩვენი შვილის წარმატება. და რა იმაზე, ბედნიერია თუ არა ბავშვი. თუმცა ეს კომპლექსების და სოციალურ სტატუსზე ზრუნვასთან ერთად თანამედროვე აღზრდის პრობლემებია და არა განათლების სისტემის. ანუ იმაზე დარდი თუ რა სიტყვის სხვა არა, დიახ, სწორედ ეს ანგრევს საზოგადოებას. გეთახმებით, მაგრამ რამდენი მაყურებელი იტყვის, რომ უნივერსიტეტის დიპლომი აუცილებელია, რათა შავი დღისთვის ადამიანს გამოსავალი ქონდეს. რა გამოსავალზე საუბრობთ? ძალიან ბევრი კომპანია დასაქმებისთვის საერთოდ აღარ ითხოვს დიპლომს. მსოფლიოს უდიდეს კომპანიები, Amazon-ი, Google-ი და სხვა, საერთოდ არ ითხოვენ დიპლომს სამსახურში აყვანისას. შესაბამისად, რომელ გამოსავალზეა საუბარი? ეს იგივეა, რომ ვამბობდეთ, ცხენის ყოლა აუცილებელია იმაზე დარდით, რომ ერთ დღეს შეიძლება მანქანა გაგვიფუჭდესო. ეს აბსურდია ცალსახად. ეს დამოკიდებულება კი თავის მხრივ გამოწეულია მშობლების თაობის სტერეოტიპული აზროვნებით, რაც მათი მშობლების მხრიდან ზეწოლით ჩამოუყალიბდათ, ან იმით, თუ რამდენად სურთ სხვებს არ ჩამორჩნენ, რადგან მათი ნაცნობები, ვისთან ერთადაც უქმეებზე country club-ში ვახშმაბენ, ქალიშვილებს პრესტიჟულ უნივერსიტეტებში უშვებენ სასწავლებლად. ეს უბრალოდ აბსურდია. მე ქეცს ვიხდი ჩემი მშობლების წინაშე, რომლებიც საკმარისად ძლიერები აღმოჩნდნენ იმისთვის, რომ ყურადღება არ მიექციათ იმაზე, თუ რას ფიქრობენ სხვები. სწორედ ამის გამო ვარ მე დღეს ბედნიერი და მინდა ჩემი მშობლების მიერ ბოძებული ეს წვენი გამოვიყენო როგორც მსოფლიოსთან კომუნიკაციის საშუალება. იმ იმედით, რომ ერთ მშობელს მაინც ჩთავაგონებ, ეს წვენი თავენ ბავშვებსაც გადასცენ. რას ეტყოდით იმ ახალგაზრდა ენტერპრენიორებს სკოლიდან, რომლებიც ვერ იტანენ სკოლას, ერთი სული აქვთ, როდის დაამთავრებენ, მაგრამ იქ დარჩენა მაინც უწევთ? მათ რას ურჩევდით? დატკბით, არ დადეგებით, რადგან მთელი ცხოვრების მუშაობაში გატარება მოგიწევთ. ასევე არ იყოთ ფარისეველი. თუ კი ასეთი მაგარი გოგო ან ბიჭი ხართ, შეწყვიტეთ ფულის დედიკოსთვის ან მამიკოსთვის გამორთმევა. ასეთი კარგი ბიზნესმენი თუ ხართ, წადიდეთ საკუთარი iPhone-ი იყიდეთ. ახლა შევდეგით საქმეს. რაც უფრო მალე აღწევს ახალგაზრდა მშობლებისგან ფინანსურ დამოუკიდებლობას, მით მეტი შანსია, რომ მას ბედნიერი ცხოვრება ჰქონდეს.